ავტორმა როდესაც ვამბობთ 25% არის გაზრდილი რეფონდის დაფინანსება, თუ გავითვალისწინებთ ინფლაციას და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ დამოკიდებული ვართ ძირითადად იმპორტირებულ მასალებზე, რამდენად დიდია ეს მაჩვენებელი და რამდენად არის რაღაცა? არ არის დიდი მაჩვენებელი, ვინაიდან ეს არის პროექტები, რომელიც ზოგადად სამშენებლო ნაწილში ხორციელდება, ეს არის შედარებით მცირე მუნიციპალური მნიშვნელობის პროექტები, აქ ინფლაციის მაჩვენებელი არ არის მნიშვნელოვანი, თუ გულისხმობთ სამშენებლო მასალების ინფლაციას. ამ ნაწილშიც გარკვეულ მასალებზე ფასი მატულობს, გარკვეულ მასალებზე ფასი კლებულობს, აქედან გამომდინარე ინფლაციის მაჩვენებელი აქ არის ბევრად უფრო მცირე, ხო პროცენტის დასახელება გამიჭირდება, მაგრამ ეს არის პროექტების რაოდენობაში შეგიძლიათ ნახოთ, რომ დაფინანსების ოდენობის გაზრდა პირველ რიგში აისახება დასაფინანსებელი პროექტების ოდენობაში და არა მხოლოდ მათ ღირებულებაში.